როგორც დაგპირდით, მე გამოვედი სტუდიიდან და ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე, გადავწყვიტე რომ მოვსულიყავი ბაზარი ორბელიანზე. აქ მე ძალიან ხშირად მიწევს ხოლმე ყოფნა, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს სივრცე და არის გასართობით, სახლისთვის თუ რამეს გინდა იყიდი, ზევით ახალ ნაირ-ნაირ საჭმელებს შეჭამ და მოკლედ ძალიან ფერადი საზოგადოებაა. გამარჯობა. გამარჯობა. ისუთი არ წახვიდე. თქვენთან მაქვს ერთი შეკითხვა. რომელ ქართველ მომღერალს ან რომელ ქართულ მუსიკას უსმენთ? გოგიდოლიძეს. გოგიდოლიძეს. ვლადო ბურდული. სერგი გვარჯალაძე. მე უბრალოდ ველი თაობა მახსოვს. ალბათ უფრო ლელა წურწუმიას. მე ხვა დავინახე რომ ყურსასმენები გეკეთა. როგორ ახარ? კარგი. თქვენ? მეც ვარ ძალიან კარგად. თილეიჯი. მე მგონი ძალიან ბევრ ამას ვწავლობ მეც, იმიტომ რომ არ ვიცი და მეც მოუსმენ. კარგია? კი. ჟალამაზი აქაურობა ძალიან მომწონს. რომელ ქართულ მომღერალ ჯგუფს ან მუსიკას უსმენ? ჯგუფს უსმენ, კილეიჯს უსმენ ძირითადად. ნუ უსმენ ძირითადად ნინო ჩხეიძეს. როგორ ახარ? ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. აბა, ორი კითხვა. ნინიკო. ვინა? ნინიკო. ნინიკო ჩხეიძე? დიახ, დიახ. ხედავ ნინო, რა მასალას გიგროვებ, ხედავ? ქართული ესტრადა არის, როგორ არის? კაი, თუ არ ცდავ. ქართული მომღერლები და მხოლოდ ილატრი ჩარკვიანი და ნიას დიესამიძე. თილეიჯის ჯგუფები ალბათ. ჯგუფები. თამადარო არის დიჯეი, მის მუსიკას უსმენ, რავი, რასაც უკრავს, ძალიან სასიამოვნოა. ისა ჭამა უყვარს, მე მგონი მუსიკაც უნდა უყვარდეს, ხო? წავალ ახლა და ვკითხავ ზარეულებს. აი, ზარეულები ხართა? ზარეულები. ნინი ნუცუბიძე, ჯანგა ძან მიყარს. ლევა წურწუმი. კიდე? მერაბ ზეფაშის და უცნობს, უცნობი პირველი არის, უცნობი ჩემს პირველი არის. კაია კატა, აი ბედ ბედფო. ხო, აი ამას ძახის ყველა. კი, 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 კაი ტიპები არის, ზაბროთ არ მახსოვდეს. და ანუ აი კლასიკა 33 ალბათ რა, კაი ტიპია რა, მოსება, შინაარსობრივი. ბედფორდ მანახე რა, დამანახე ვინ არის, ან ყველამ პასუხობს ამას. ეხა ეს არის ძალიან ტრენდი და ძალიან კარგი. ანუ ტრენდული რა. ამათო ტრენდული, კარგი ფარესხის მუსიკა. ია ყანჩარი და ჯანსუღ კახიძე. არა, მაგარი გოგო ხარ. ლელა მომწონს წურწუმია, ლაშაღლონტი, ნოდიკო ტატიშვილი, სალომე ბაკურაძე. ჩემ თემისტრა და ყარებია. ნუ პროფესიით მუსიკოსი ვარ ისე, მაგრამ ამ ეტაპზე მიწეს სამზარეულოში. ეხლა მე მოვედი უკრაინულ კუთხეში, გამარჯობა. ირაკლი ჩარკვიანს ვუსმენ. კიდე? მეც მხოლოდ ირაკლი ჩარკვიანს ვუსმენ, ყველაზე მეტად ეგ მოყვარს. ნინი ცუბიძე მომწონს. გაიგო. კი. ამ სივრცეს აქვს კიდე ერთი ძალიან მაგარი ადგილი ბარი, ხო? და მოვედი ბარმენთან. ოღონ ძალიან ახლოს უნდა მოვიწია. გამარჯობა. რომელ ქართველ მომღერალს მუსიკასთან ჯგუფს უსმენ? მომღერალს არა, მე უფრო უსმენ ნინო ქათამაძეს, ჯაზ ბომბს. აქ ვინ არის ხოლმე? თამადა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ნაირ-ნაირი ადამიანების გამოკითხვა მქონდა და ძალიან კმაყოფილი და თავს ნებას მივცემ უფლებას უბრალოდ რომ დავჯდე და დავაგემოვნო ბაზარი ორბელიანზე არსებული კერძი.